Telav Shelenia Khulediani sakhelobis samkhatro skolis mosstavlebma vakhvakhishulebis koshkis sagamopeno darbashi sezonis gakhsnestan dakavshirebit namushevrebi tsarmoadgines sagamopeno darbashi 40 bavshis namushevari iqo tsarmodgenili rogorc pertseruli grafikuli kompozitsiebi aseve dekorativuli namushevrebi aseve norchma animatorebma tsarmoadgines mat mier shekneli multiplikatsiuri animatsiebi. ისინი არამხოლოდ უფლებიან ახალ ტექნოლოგიებს იმ სიახლეებს რაც ხდება ანიმაციაში, არამედ ძალიან აქტიურად არიან ჩართულნი ძალიან საინტერესო საერთაშორისო ანიმაციურ ფესტივალში თოფუზი. თელაველი ნორჩი ანიმატორების მულტიპლიკაციური ფილმები არის ძალიან პოპულარული და ძალიან დიდი შთაბეჭდილებებით, დიპლომებით გვიბრუნდებიან ხოლმე თელავში. ეს გამოფენა უკვე ერთ-ერთი სეზონის გახსნა რა, ჩვენი სეზონის გახსნა ბავშვებისთვის. პირველი გამოფენა იქნება ამ წელს. აქ არის წარმოდგენილი ძირითადად ფერწერა, გრაფიკა, კომპოზიციები და დეკორატიული ნიმუშები. მთელი გული და სული ჩავაქსოვე მის დახატვაში. საკმაოდ დიდი დრო მოვანდომე ამ ნამუშევრების შესრულებას და იმედია მოეწონება დამთვალიერებელს.